სამოქალაქო საზოგადოების პასუხი ოლიგარქის მიერ რეპრესიების დაანონსებაზე. მესამე სექტორი ამ წუთებში ბრიფინგს მართავს, სადაც რუსული კანონის წინააღმდეგ პროტესტის სამომავლო ნაბიჯებიც დაზუსტდება. სამოქალაქო საზოგადოება კვირების განმავლობაში დეტალურად განმარტავდა, თუ რატომ არის რუსული კანონი ანტიკონსტიტუციური, ქართული დემოკრატიის დასასრული და ევროკავშირში ინტეგრაციის საერთო ეროვნული სწრაფის შეგნებულად დამაზიანებელი. თუმცა რუსული კანონის მავნე შედეგებზე საზოგადოების დარწმუნებას ხელისუფლების გუშინდელ განცხადებებზე უკეთ ვერამის შეძლებდა. ხელისუფლებამ ღია დააფიქსირა, რომ რუსული კანონის მიღებით ისინი ხალხის წინააღმდეგ რეპრესიებს გამოცხადებას გეგმავენ. ისინი აანონსებენ არჩევნების მიტაცებას, ცენზურას და საბჭოთა სტილის ტოტალიტარულ რეჟიმს. მათ განაცხადეს, რომ დასავლეთ ხედავენ მტრად, ხოლო ჩვენი ქვეყნის ოკუპანტი ქვეყანა რუსეთი არც კი უხსენებიათ ამ კონტექსტში. ყველა ნათლად გაიგო, რომ რუსული კანონის მიღების მიზანი არაყმადაღებული გამჭვირვალობა, არამედ ქვეყნის საგარეო კურსის შეცვლა და რუსეთიზაციის გაფორმება. დღეს ხელისუფლება ამ ანტიკონსტიტუციური კანონის მისაღებად მორიგნაბიჯს დგამს და რუსული კანონის მეორედ მოსმენას პლენარულზე გეგმავს. ამიტომ ჩვენ, ამ ქვეყნის სამოქალაქო საზოგადოების წევრები და მოქალაქეები, შევეწინააღმდეგებით კანონის მეორე მოსმენით მიღების ცდელობას და კიდევ ერთხელ ვაჩვენებთ ხელისუფლებას, რომ რუსული კანონით კონსტიტუციის ღალატი და ევროკავშირზე უარის თქმა არასოდეს იქნება ქართველი ხალხის არჩევანი. მოუწოდებთ პოლიტიკურ პარტიებს, კვლავ შეასრულონ საკუთარი მოვალეობა ხალხის წინაშე და კიდევ უფრო მტკიცედ იბრძოლონ პარლამენტში რუსული კანონის წინააღმდეგ. და ბოლოს, მოუწოდებთ ყველას საქართველოს თითოეულ მოქალაქეს, ვისთვისაც ქვეყნის დამოუკიდებლობა, კონსტიტუცია და საქართველოს ევროპული გზა მნიშვნელოვანია, შევიკრიბოთ პარლამენტის წინ 7 საათზე. ჩვენ თვალს მივადევნებთ, თუ როგორ იმოქმედებს ხელისუფლება და ვიმოქმედებთ არსებული სიტუაციის შესაბამისად, ქვეყნის კონსტიტუციურ ჩარჩოში დაბრუნებისა და ქართველი ხალხის გაცხადებული ნების შესაბამისად. კი ევროპას, არა რუსულ კანონს. მენდით სამართლიანი არჩევნების დირექტორს ნინო დოლიძეს მან წაიკითხა მესამე სექტორის ერთობლივი მიმართვა და მოქალაქეებს მოუწოდა, რომ დღეს პარლამენტის წინ 7 საათზე ისევ შეიკრიბონ